სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განცხადებით პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ გადააჭარბა კანონით ერთი წყაროდან მიღებული შემოსავლებისთვის დადრენილ 500,000 ლარიან ზღვარს განცხადებაში ნათქვამია რომ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის 7 პუნქტის მიხედვით ჩამომწირველი ფიზიკური პირების შემოსავალს თლიანად ან ნაწილობრივ იღებენ ერთი წყაროდან მაშინ მათ მიერ ერთ-ერთი პარტიის არჩევნო სუბიექტის სასარგებლო წლის განმავლობაში განხორციელებული შემოწირულობათა საერთო რაოდენობა 500,000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. Audit is some sort of political quality of cartel odds numbers at Snobaro Matuka Dadaj are best anonymous Daddenil's reverse smart control of this informatit, Sruis Dadaj are bit Mirabulitaha, Asuts the Sametas, was almost a tramet in large Shia Dresda, Audit is some sort of quality as Mimertaron, Arnistolitaha, and Shemon Zerol of Saubunos, Hutitris Wadashi.